ce am făcut ca să cățară mai. Რუსი ოკუპანტები გამოჩნდნენ ჩვეულ ადგილას, სხვა შორის ისინი საკმაოდ ხშირად მოძრაობენ, თავისი პერიოდიკა აქვს მათ გამოჩენას აქ და ისინი გამოჩნდნენ ზუსტად აქ მოპირდაპირ მხარეს, დაიკავეს თავის სათვალთვალო პუნქტი, გადის საოკუპაციო ზოლი და ამ საოკუპაციო ზოლში გადის დაახლოებით 200 მეტრიანი გზის მონაკვეთი, რომელიც აკავშირებს კოდასა და დანარჩენ სოფლებს და დანარჩენ ასე ვთქვათ ცენტრალურ უბნებს ამ სოფელთან და დასახელდა კოდა ეს ტერიტორია დოლომიტის საბადო, რომელიც მდებარეობს უკვე საოკუპაციო ზოლიდან საკმაოდ მოშორებით, დაახლოებით 300-400 მეტრში მინიმუმ. ასევე დასახელდა პრიორიტეტებად ტალკის საბადოები, რომლებიც მდებარეობენ ხაშურის რაიონის სოფელ ჩორჩანას მიმდებარე ტერიტორიაზე და ამის შემდეგ ბუნებრივია ჩვენმა ორგანიზაციამ გადაწყვიტა, რომ წამოსულიყო და 24 საათიან რეჟიმში დაეწყო პატრულირება და ეს არის წითელი ხაზი, ეს არის ის ტერიტორია, რომელზეც იწყებს ნადირობა საოკუპაციო რეჟიმი. Так, я тмида ро გამოვჩდი ერთ. Ну, гораски. Печаксами да. Май, пачахнино, сад, патрокатан. Ради, да купесто, нахе роготатио. ოდნავ რო გავივიდეთ იქით და ან საქონელი გავიყვანო დანხბოზე გავიდეთ რაღაც და რუსები ხო გადმოდიან, მართალი ახლა იქით არიან, შემოღობილის იქით მოძრაობენ, მაგრამ მაინც გვეშინია. კიდევაც დამატყვევს ერთხელ, მაგრამ ვიხმარე ხერხი და გამოვეკეთე.